Guys, დღეს მე ვარ ნატალისთან ერთად. თუ ვინ არის? ვაიმე, ანი ყოფილა. ხალხო, ერთი საუკუნის მერე ანი ჩვენთან ერთად არის ისევ. ხო, არ მაცოდა ანუ სიტყვის ამბობ და ძალიან კარგია. ეხლა შენ იქ კაი, მეგობრებო. სახლი მე რამდენი ნომერში გვაქვს აშენებული? მეორეში. ხო. დღეს ვითამაშებთ დადებს რა, ადები ვართ. კაი, ფართ პირველი. ხო. ეხლა 14 წუთი უნდა მივიღოთ ვით. კარგი, მეგობრებო, მე ვარ ესეთი ლამაზი გოგო. ანი ძალიან ლამაზია. ანი მოდი. სიყვარულია. Hello. ხო. ეს ახლა ნახლეს? რა? არა. მოკლედ, მოდი დავიწყოთ. აჰა. მოკლედ, მეგობრებო, დავიწყოთ. მე მქვია ადა, ანის თვითონ გეტყვით თავის სახელს. ამოიღე ხმა. თინიკო თიკო ან თაკო. თაკო. კაი, მოკლედ დავიწყოთ. მოკლედ ახლა მე მომდივარ ოთახიდან. დაო, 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 დაო. ხო. ის წამო რა. დღეს სადღაც კონცერტია შუა იმაში, ცენტრში და ჩვენ არ დავისწროთ? წამო, ბილეთები გაქვს? კი, უკვე ვიყიდი კომპიუტერით ორი ცალი ბილეთი იყო, ძალიან ძვირები ღირდა 1000 ღირდა. ამიტომაც ახლა მოგჩემთ ჩვენ ბილეთებს. აი, ესე უკვე მოგვიტანეს. კაი, წავედით. კაი, წამოდი. მალე. დღეს არის, მომცამი, საიცადე ვნახოთ დღეს როდის არის. კურტკას მოვცნო და მოვალ. კარგი, მოიწამით. ვაიმე, მაგვიანებთ! ვაიმე! მოვდივარ ახლავე. ვაიმე, ჩვენი მანქანა. ქალო, შენ არ იცი ტარე? აუ, შენც გუშინ აიღე. კაი, მოვდივარ. მალე ჩამოვდი! ქალო, დაიცადე, ჯერ 15 წუთით ადრეა. რა, ადრე ქალო 3 წუთით დამაგვიანეთ. არა უშავს, წამოდი. რა, არა უშავს გოგო, მთელი კონცერტი გამოვტოვეთ მალე. გოგო, ტარება იცი? ვიცი, აბა რა გუშინ პრავა ავიღე. აჰა. მე რა მერე დატარე? მოიტე რამე საშიმანაც ხო დამსვირა. მოვედით უკვე მალე. აუ გოგო რა მაგარია ანუ ანჯელინა ჯოლი ვნახეთ და აუ რა მაგარია! ხო. წამო, აი, დამთავრდა მე მგონი. დამელოდე ნუ მივიხარ. დაიცადე, ფული გადავიხადო მოვალ. გოგო არ გშია? რამე შია ქალო, დიეტაზე ვარ. ეგრე მეც დიეტაზე ვარ, მაგრამ მუცელი კი ვარ. წამო სახლში გავაკეთებ ანანასის წვენს და იმას რა ქვია. გოგო იმას მანგოს კამპოტს, კამპოტს მეთქი გოგო. მანგოს წავუსვავ პურზე და შევჭამოთ. გინდა? აუ კი, მე ძალიან მიყვარს ეგ. გოგო, აი გუშინ წინ რო გააკეთე მარწყვის სმუზი, ეგ კიდე გააკეთე. აუ ხო გოგო, ეგ მეც მაგრამ მოწონა. სახლში როგორც მივართ, მე სქინქერი უნდა გავიკეთო. ხო. მე გოგო, მერე ხო წამოვყვები ხვალ სალონში. აუ ხო, ფშხილების გაკეთება მინდა, ქალო გამიუბედურდა. და მაკიაჟი უნდა გავიკეთო. აი ისე გამიუბედურდა ჩემი ფრჩხილები, რომ რა გითხრა. ხო, შენ წამოდი და ბარემ შენც გაიკეთე. კაი, მე გადავალ ახლა და დამიღე ქალო გარაჟი რა. ერთი წამი, სად არის? ჩემოდი. მე იქიდან შევალ. კარგი. დავკეტოთ გარაჟი. ჩაკეტე ქალო გარაჟი. ჩავკეტე. ახლა სქინქერი უნდა გავიკეთოთ. რა სქინქერი წამოდი ხელი. დამავიწყდა. წამოდი, აუ ძაღლი მყევს გოგო. კაი, წამოდი ხელები დაიბანე მალე. აუ, ვაი ვაი ვაი, ჩემ და არ გაიგებს ჩემი ოთახისთვის რო გამომწერენ ჩემი სქინქერის რაღაცა დღეს მომიტანეს. ჩემი დის ისიც მოიტანეს, ამიტომაც ბარემ ეხა ცხელები, მოდი დაიბანე გოგო. უი, კარგი, ახლავე სად შევინახე ის ყუთი? სად სად? რა ყუთი? უი, შენ გესმის გოგო არაფერი, ჩემი ტაძარს მე ყუთი მქონდა და იქ ის ყუთი კაი. აა კაი. მე ეხა რა გავაკეთო რა გინდა. ჩვენი ამანათი არ მოიტანეს? ო, გოგო, გოგო, აბა მაღლა ამოდი. რა ხდება? მოიტანეს ჩვენი ამანათები. წამოდი მალე. ვაიმე. ვაიმე და წავალ მე უკვე დავდგავ ჩემს ამანათს. დაიცადე, ჯერ არ დაიცადე. ხო გოგო, რა იყო ერთი მოვდივარ ჯერ არ მოვალ ხო რა იყო? აი მე მეგობრებო მე დახდა რა ეს გოგო და მე ჯერ არ მოხვიდე ჯერ არ მოხვიდე და არ მივედი ერთი რა უნდა. კაი მეგობრებო რას ჩავიხვია. მოკლედ ახლა ჩემი ოთახი ასე მოვაწყვე, ეს ვარდი რა არის? აი არ ვიცი. აი ასე მოვაწყვე საბოლოოდ ჩემი ოთახი. უი სკამი დამავიწყდა. მეგობრებო, მოკლედ რა იყო გოგო რას მეძახდი? მოდი გოგო, აგე ახლა წინასასველი ვიყიდე და მოისინჯე მერე. აა, უკვე 5 ღამის 5 საათია, მეძინება წავედი რა, ერთი რა დროს ის არის. წადი ხო, წადი. სახის დაბანა არ დაგავიწყო, ეს იცოდე. სახის დაბანა, ახლა მივდივარ სახის დაბანაზე. აუ, მეგობრებო, ღამის 5-ზე აღარ დავიძინე, მე ღამის 9-ზე დავიძინე ფამიერიდან რა. აი შენ მომი, ვითომ მე. არა ხდება. რომელი საათია? ოუ, ჯერ 6-ია, კაი დავიძინებ კიდე. ვაიმე ამ გოგოს ამდენი ხანი რატო ღვიძავ? რატო გვიძავს უფრო სწორედ? და მაგალითად უკვე ავდექი და სახის პროცედურებს ვიკეთებ. აუ, რა ხმებია ერთი გოგო, დილის 6 საათია, ჯერ დაიძინე რა, რას ხმაურობ მანდ? ხო, დავიძინებ? დაიძინე. ეს ქალი, ეს გოგო სულ გაგიშდა. მოდი ჯერ ეს მეკანება და მერე უნდა წავიდეთ. ვაიმე რომელი საათია? სად ვიყავი მე იქ ჩაწერილი? რომელზე აუ, განა დაგაძინებთ, ახლა რო შეუვარდები ოთახში. აი, დილის 6 საათია, უკვე 7. რა გვჭირს ერთი დაახეცე და დაიძინე რა. გოგო მოდი აქ ფრჩხილებზე არ იყავი შენ ჩაწერილი? მე დილის 6 საათზე არ ჩავწერილი ვარ მე. ჯიჟია, გადავრეულია რა. გოგო დაიცადე! დამაძინე! ხო, კაი დაიძინე. ყლოყინა ეს, აი არ მაძინებს რა. უფ. უკვე რა არის, ერთი რა ყლოყინებს იმას. აი, გაყლოყინებს გოგო. აუ, განა, აუ მივდივარ მე რა ამ სახლიდან. გოგო შინაკედზე წერილი რო საათია უკვე. და მეც მოვალ. აი რა დამპანი ბავშვი ახლა ხო არ მაძინებს რა. გოგო რა საათია? ადექი მივდივარ. ამიენთე მე გავიღვიძე ბათზე. გოგო დებილი ხარ, 8-ზე ვართ ჩაწერილები. ხო და ამიენთე არც 8-ზე არ ჩავეწერები. არასოდეს გვიან, აი საერთოდ აღარ დამჭირდება რა. რა უთხრა მერე იმ ქალს? იმ ქალს რა უთხრა მერე? მივალ და მე ვეტყვი საჭირო რაც. კაი, მაშინ მე ეხლა წავედი. მეც მოვდივარ დამელოდე. არ მოდიხარ შენ აქ რჩები. ხო. სქინქერის არ მინდა უკავე რა. მე წავეთრი აქა. მოგათრი როგორც საჭიროა დილის 6 საათიდან ამაყენა. გოგო გაგახარო? რა ჯანდაბა გინდა? მანქანა მიყიდე. დამშვი თუმე. მანქანა მიყიდე. კაი, ახლა მეც მინდა რომ დავიძე. ჩემი მანქანით მივდივარ რა. Excuse me? მეც მომიყვანს მანქანათან ზუსტად ეგეთი. ნუ მაკოპირებ შენ რო. რაიმე აუ. ჯონჯოჟი. ძონძი თავი გაბია და აი დილის 6 საათია, აი ნერვებს მიშლის ეგ ბავშვი. მე და უჯეროდ ეს ბატია. იღეს ვაიმე ქალო, ცხენი გავჭალიტე. ერთი დღე პრავა მაქვს აღებული. ბატო შენა. წამოდი. მე ვიღა? ვაიმე ქალო, ვიღაცა დაგვდევს. ეი! ეს ვერა. აუ ხა გაგაპილასოს. მიდი, მიდი შენსკენა ვარ. მოკლედ, ანუ თმების გაღიავება მინდა. აა, ჯერ იქ უნდა მივბრძანდე? კარგი, მივბრძანდები. გამარჯობა. არ წამოვალ ხო? აა, თქვენ გინდათ ჩხილების გაკეთება? აუ, დიახ. მამაცის ფრთხილები ახლა გაიკეთე. როგორი ფრთხილები იქნება? ლამაზი. როგორ? აღომა. უკეთ მაგრამ თქვენ ყველაფრით ლამაზად მოკეთებთ და ანუ აგვიხსენეთ როგორი გინდა. მე ყველაზე ლამაზი. გასაკეთებელია. კარგი. ანუ ახლა ბლიკებს გავუკეთებ, მერე სტიკერებს და გავალამაზებ მწვანეს. კაი. უკაცრავ. უკაცრავად მილაკავენ. ალო. ალო ხო? ალ. დიახ, დიახ, ლაგნებავთ? დიახ. აჰა. ორი. დიახ. კარგი? კარგი, ნა. ეხლა გაიფილეთ აქედან ბლუზე. აუ, აქ ჩვენ აქ თენ აუ. ხო, ხო. რა ხდება? საკვილიკო, გადი აქედან. ე, ხო თრელია? ჰა, უკაცრავად დაიცა. მანე გამიკეთებთ. ნუ, აი დავასრულეთ. ამა. მოგწონთ? აა აუ, კარგია? კი, ძალიან კაია. კაი. უკაცრავად ახლა მე უნდა წავიდე, მაგვიანდება და თუ თქვენ სხვას ვიღაცას ელოდებით, დაელოდეთ. უკაცრავად კიდე სხვა ლამაზი ხო არა ხარ ჩაწერილი? არა, არაფერზე, კარგი, აქ დაველოდებით ჩემს დას. კარგი. ფართ შემდეგი იქნება.